საქმისკურსი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ თემებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. ინტერაუსთან დაკავშირებით მიღებულმა გადაწყვეტილებამ საქართველოს თანხა დაუძოგა. ასე ეხმიანება კახა კალაძე ინტერაუს მიერ საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ დავას. Საქართველოს რუსულ ენერგოგიგანტთან 76 მილიონ დოლარიანი საარბიტრაჟო დავა წააგო. Ეს დავა 2017 წლიდან მსოფლიო ბანკთან არსებულ საერთაშორისო საინვესტიციო დავების მოგვარების ცენტრში მიმდინარეობდა. Საქართველოს ასევე წააგო სტოკჰოლმის საარბიტრაჟო ტრიბუნალში მიმდინარე კიდევ ერთი პარალელური საინვესტიციო დავა ინტერაუსთან, რომლის ფარგლებში ქვეყანას 112 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. Ჯერჯერობით უცნობია ამ ორი განაჩენიდან, რომლის აღსრულება მოუწევს საქართველოს, რადგანაც არსებული განმარტებით ორივე დავის კომპენსაცია არ იკრიბება. ინტერაუსთან დავისაგან სატარიფო გაუგებრობა წარმოადგენდა. Ინვესტორის არგუმენტი იყო ის, რომ საქართველოს საინვესტიციო შეთანხმებისა და საინვესტიციო მემორანდუმის პირობები დაარღვია, რითიც მას მრავალ მილიონიანი ზარალი მიადგა. ინფორმაციისთვის, ინტერაუ თბილისის ენერგომომარაგებაზე პასუხისმგებელი კომპანია, თელასის აქციათა 75% ფლობს. Ამას გარდა რუსულ ენერგოგიგანტს ეკუთვნის ჰოლანდიაში დაფუძნებული კომპანია გარდაბანი ჰოლდინგსის მეშვეობით საქართველოში არსებული ორი ჰიდროელექტროსადგური, ხრამჰესი 1 და ხრამჰესი 2. Când am văzut genet, am mașin heli romomete, raimazerom, telas, interaus, miego, urase milion. Ramoh pe voda, da, razdamate haldnen tau. Și să bami sad, ce în miuri, când gadați hotileba, imitom mașin ficrov ditrom, are cu tmo, da, am compania, sunt urase milioni, ca pirda pe rut haritrum, sau uite, tu idaot, ce să bami sad, mohta arbitra și canhilot, urase milioni snasvat, da, gotisra, tu ar să fie otfuns de ati milioni, să tamet. Abaget, advokatirebashi kho tsalke tanxa gadavikhadet. Saubari iqo 200 milion dollarze da im David saubari aris rom 76 randomi tsvit. 76 milion da ara 200 milioni dollar. Mes milion da iqo sakartvelos mosqveba rom 200-isnasot 76 milioni. Es iqo gaformebuli khelshekvleba tsina khelisuklebis piro. Ასეთი ტიპის დავები მაგალიც არ იძლევა, ამბობს იურიდიული ფირმა BLB-ის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორი კახა შარაბიძე. Მისი შეფასებით კომერციული კონტრაქტების მოლაპარაკებები დიდ გამოცდილებას მოითხოვს, სახელმწიფოს მესვეურებს კი კერძო ბიზნესის გამოცდილება აკლიათ, რაც დავების წარმოშობის შემთხვევაში მეორე მხარეს უპირატესობას ანიჭებს. Და ჩემი აზრით, ჩვენ სახელმწიფოს წარმომადგენლებს მითხარია მოლაპარაკებებში ჩართული აკლიათ კერძო ბიზნეს გამოცდილება. Rad sulpează să vă anicep scumbe, meorem hares, magedizm meorem hares cu alte companii, în alte matact, kerzo gamostile ba biznesi, uza heștakule ba scheli moicere ba ta izdasrul de ba, pa te vii unda ceni spiro ba psta izșiasrul. Mașina ski turagat drogawa, șele ba șeit sau os cu acens politica, sa hum să pom mohele agari cu san șeit sau os dat, vii gata sa armoiți una heștakule ba spiro ba romelime, es arnișina, stroșen upule ba gata heștakule ba dargui. Unda პატივიც ეს ხელშეკრულების უკვე შეთანხმებულ პირობას ყველა მხარემ და განსაკუთრებით სახელმწიფო, იმიტომ რომ შენ თუ არ გაქვს რეპუტაცია რომ შენ პატივს ცემ ხელშეკრულების პირობებს და ასრულებ მას, ეს ძალიან ცუდი ნიშანია ბიზნესში. Ბიზნესები ქვეყანაში ინფლაციის შემცირების ტრენდის გაგრძელებას მოელიან, თუმცა იანვრის მაჩვენებლების მიხედვით ინფლაციის შემცირება უფრო ნელი ტემპით მოხდება, ვიდრე ეს დეკემბრის პროგნოზში იყო ასახული. Ამის შესახებ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ინფლაციური მოლოდინების შესახებ მორი კვლევაში ისაუბრა. 2023 წლის იანვარში საქართველოში 9.4%-იანი ინფლაცია იყო, რაც წინა თვესთან შედარებით 0.4%-ული პუნქტით ნაკლებია. Თავად ცების საბაზო პროგნოზით 2023 წლის მეორე კვარტალში ინფლაცია 5.5% უნდა იყოს, მესამე კვარტალში 4%, ხოლო ბოლო კვარტალში 3.6%. სების კვლევით ეკონომიკური საქმიანობის მონაწილეთა მიხედვით დეკემბერთან შედარებით ინფლაციური მოლოდინები გაზრდილია. Კერძოდ მომატებულია იმ რესპონდენტთა რაოდენობა, რომლებიც მომდევნო ერთი წლის მანძილზე ფასების ზრდას 8%-ზე მეტად მოელის. Საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ორგანიზებით დღეს მრგვალი მაგიდა გამართა თემაზე საკანონმდებლო ცვლილებები და 2023 წელს დაგეგმილი შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციათა რატიფიკაციის საკითხების ზეგავლენა ბიზნესზე.
შეხვედრის ფარგლებში ყურადღება გამახვილდა საქართველოს შრომით ბაზარზე, იძულებითი შრომის იდენტიფიცირების მექანიზმებზე და ამ პრობლემის აღმოფხვრის გზებზე. Შეხვედრაზე სამთავრობო სტრუქტურებმა მთავრობის პერსპექტივა წარადგინეს და მოისმინეს სოციალური პარტნიორების მოსაზრებები. ღონისძიებას ჩვენი ჟურნალისტი ნინი ლონგურაშვილი ესწრებოდა და დეტალები საქმის კურსში ახლა სწორედ ის ჩაგვაყენებს ნინი მოგესალმებით და გისმენთ. Elena, დაგეგმილ ღონისძიებაზე მხარეებმა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციათა რატიფიკაციის საკითხები განიხილეს. Მათ შორის მთავარ საკითხებს შორის იყო იძულებითი შრომის შესახებ პროტოკოლის რატიფიკაცია და მისი ზეგავლენა ბიზნესზე და კონვენციის ძალადობისა და შევიწროების შესახებ რატიფიკაციის სპეციფიკა და პერსპექტივა. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ ბარკალაიამ BMG-სთან კონვენციის მნიშვნელობაზე და შრომითი ბაზრის ხარისხზე ისაუბრა. მისი თქმით, შრომითი ბაზრის საერთაშორისო სტანდარტებში მოყვანა გააუმჯობესებს მეტად საინვესტიციო გარემოს და ბევრ ეთიკურ ინვესტორს დააინტერესებს ჩვენი ქვეყნით. Ჩვენი ქვეყანა, ისევე როგორც დამსაქმებლები არიან მზად, რომ ეს პროტოკოლი იყოს რატიფიცირებული, ეს ასე ვთქვათ, დამატებით ვალდებულებებს არ გაუჩენს, უბრალოდ კიდევ ერთხელ საერთაშორისოდ დავაფიქსირებთ ჩვენს მზაობას, როგორც სახელმწიფოსი, რომ შრომის უსაფრთხოება და შრომის ინსპექტირება იყოს შესაბამის ხარისხში აყვანილი. კონვენციებთან დაკავშირებით ცალსახად შემიძლია განვაცხადო, რომ დამატებითი რესურსი საჭიროება არ არის. Და რატომ? Იმიტომ რომ ის ვალდებულებები, რომელსაც თუნდაც ეს კონვენციები ჩვენ მოგვანიჭებს, ჩვენ ეს ვალდებულებები უკვე გვაქვს გაწერილი ადგილობრივ კანონმდებლობაში, მათ შორის შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონში, მათ შორის შრომის კოდექსში და აი ბოლოს, რაც მთავრობის მიერ დამტკიცდა და სპეციფიური სამუშაო რეჟიმისია, აქაც უკვე წინასწარ განსაზღვრული იყო აღნიშნული ვალდებულებები. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ მაშინ, როდესაც კონვენციების დამატებით ვალდებულება არ არის, ჩვენ ჯერ კიდევ სამუშაო გვაქვს ადგილობრივ დამსაქმებლებთან იმისათვის, რომ არსებული კანონმდებლობით გათვალისწინებული ვალდებულებები იყოს შესაბამისად შესრულებული. მათ შორის 40 საათიანი სამუშაო გრაფიკი, ზეგანაკვეთური ანაზღაურების ვალდებულებები, სამუშაო ადგილზე შევიწროება, შევიწროების პრევენცია და ჩვენ მზათა ვართ არაერთხელ განვაცხადეთ და ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა საკონსულტაციო შეხვედრები დამსაქმებლებთან, სადაც შრომის ინსპექცია სწორედ კონსულტირების და არა ზედამხედველობის რეჟიმში მუშაობს დამსაქმებლებთან იმისთვის, რომ ეს ნორმები იყოს შესაბამისად შესრულებული. Protocolul თანახმად სახელმწიფო ვალდებული იქნება შეიმუშაოს კონკრეტული მექანიზმები, რომელიც ხელს შეუწყობს იძულებითი შრომის გამოვლინებას და აღმოფხვრას. Ასე გამოეხმაურა კონვენციათა რატიფიკაციის საკითხებზე საუბრისას საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნიკოლოზ აბუთიძე BMG-ს კითხვას, რომელიც ბიზნესზე ზეგავლენას და სახელმწიფოს მხრიდან მექანიზმების შემუშავებას ეხებოდა. მისი თქმით, დღეს საქართველოში იძულებითი შრომის იდენტიფიცირება არის რთული, სწორედ ამიტომ ისეთი სახის მექანიზმები არის სამუშავებელი, რომელიც მარტივად გამოავლენს ფაქტებს. Იძულებითი შრომა არ უნდა იქნეს გაგებული მაინდამაინც ისე, რომ ადგილი აქვს ფიზიკურ იძულებას ან დამაშინებელ მდგომარეობას. იძულებითი შრომა შეიძლება იყოს ნებისმიერი ქმედება, რომელიც პირს აიძულებს, რომ შეასრულოს გარკვეული სამუშაო. შეიძლება იყოს ხელფასის დაკარგვის ან რაიმე პრივილეგიის დაკარგვის შიში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებით ბიზნესის აქტიურობა, ცნობიერების ამაღლება და მთელი წლის განმავლობაში რატიფიცირებასთან ერთად საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაცია განაგრძობს პრევენციულ ღონისძიებებს, რომ ბიზნეს მაქსიმალურად მზად შეხვდეს აღნიშნულ რეგულაციას და შიდა მექანიზმები შეიმუშაოს იმგვარი, რომ მინიმუმამდე დაიყვანოს აღნიშნული რისკები. სანქციას უკვე ჩვენი შრომის კოდექსი ითვალისწინებს იძულებით შრომასთან და მიმართებაში, თუ ეს გამოვლინდა. შრომის ინსპექცია მას აღნიშნულ ბიზნეს კომპანიას დააჯარიმებს, თუმცა აქ საუბარი არის დამატებითი მექანიზმების შემუშავებაზე, რომელიც უკვე გაადვილებს აღნიშნული გარემოების გამოვლინებას. ანუ დღეს პრობლემა რაც არის, ხვდებით იმას, რომ იდენტიფიცირება იძულებითი შრომის არის ძალიან რთული. ესეთი შემთხვევები ოფიციალურად ძალიან ცოტა არის, ჩვენი ინფორმაციით რამოდენიმე, შეიძლება 2-3 იყოს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ესეთ ქმედები შეიძლება საერთოდ არ არსებობდეს. აქ საუბარი არის ბიზნესის დასაქმებულის ცნობიერების ამაღლებაზე, რომ მათ იცოდნენ რა არის ზუსტად იძულებითი შრომა.
Dreamandel Shahodrazem, Harema, Oreta, Sotda Samsos, Dagag Milish, Romis, Sertashuris Organizaci, Convenția Taratificației, Sakit Havze, The Businesses, Zegavlina Zeisa Ubre, Samakurbal Shevachsene, From Sam Hrub, Comisia și Monetele, Samibem Hare, Romis Sertashuris Organizaci, Romis Inspecții, Shesahab, Numer, Othmuza Merte, Convenții, Ratificire, Zeshetarhunda, Agnishul Convenții, Ratificire, Bitkish, Romis Inspecții, Instituțional Urdonezem, Srul Opa Mohtam, Comisia Sudomazia, Sevegani Hiles, Isetim Nișnovani, Sakit, Romelit Zalod. Bisedă și vițirobit și săcăp asut muzda meiete convenția săhebă. Schtomaze activura timp cele sta și tanhămdren izule biti și romis și săhep, odda mețhre convenții, stamate biti ochmis, rate pițire bazet. Câte u promet detal sam temaze ucă, ce în șemte camușoev și hilas macurebe. Mătlubă Nini, este ce mi colega Nini Lungurașului, ca ce în gvagzelept, ca de ce mas parlament imigrații și săhep ca noci și set în sulebă bzem zgelops. Romelit și romit imigrații, regulire bazeheba. Sulebă bismiha di tasak me bisașo maulo companie, psaval de bulo certificire ba mauzeu tamastan, tam sak me bulebi valde buli knebian gianda cui sa ministros online sistema și sa cartloși mudmimi bina dromis nebartuis arm cone uțholis, tasak me bisșe sa heb monat se me bida a registriron. Taurba se uțulia și zgudos anț a halisos, uțholi sa mușa odzalis din profesii san specialobis moziduat, romelit adgilobrui sa mușa odzalis mitodebas ajarbeps an deficitia. Atom gahta sa ciro migrații scalanșit sulebabi, dar dacă am obisnuit în așa cu ecană și romiti imigrației, tu emigrației, mi-am artulebit. Natia Cuician, imigrației, Sarta Șorzo, organizații, adgilobrui programe, bis coordinatorii, cu iertite batema de sa obrot, mogi să mă bit, calbat național, țarian Didi Madluba, cu enitroistus. Ce ni s-au barmit de tau, scot probleme cu identificarea bitului, și istrom trez cu ecană și romiti imigrației, și se hep, ma regulile pe licea ce documente arabs. Trez ra probleme, scmunise, spiral ric și espinda rom chitot. Pirmel rikshmi da aghnishna rom shomit imigratsiis kanoni arsebobs romelits 2015 tsels ikna miqebuli da romelits regulirebs shomit imigratsiis sferoshi tematikas magram saqiro aris am shomit imigratsiis kanondebulobis gam upro gamqareba da damatebiti debulebebis shemotana isev სახელმწიფოს და რა თქმა უნდა მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე. პირველ რიგში თუ გნებავთ შევეხები დასაქმების კერძო სააგენტოებთან დაკავშირებულ შემოღებულ ახალ. კი ბატონო, ჩვენ გვექნება თითოეული ამ მუხლის განხილვის შესაძლებლობა, კი ერთ-ერთი მიმართულება არის ეს. სერტიფიცირება სავალდებულო ამ შუამავალი კომპანიების. დღეს რამდენად არის სავალდებულო მათი სერტიფიცირება, თუ არ არის ეს რა ტიპის რისკებს ქმნის დასაქმების მაძიებლისთვის, რომელსაც აქვს სურვილი თუნდაც საზღვარგარეთ წავიდეს და იქ დასაქმდეს. Კი ბატონო, ეხლა რაც შეეხება დასაქმების კერძო სააგენტოების მუშაობას საქართველოში, იგი არ რეგულირდება არანაირი კანონმდებარე ან საკანონმდებლო დოკუმენტით. Ეს ორგანიზაციები მუშაობენ რაღაც გარკვეულ დონეზე, აწვდიან ინფორმაციას შრომის სამინისტროს საკუთარი საქმიანობების შესახებ, მაგრამ ეს არ არის სრულყოფილი ინფორმაცია. Რა შეეხება სერტიფიცირებას, რომელსაც ეს ახალი საკანონმდებლო ცვლილება მოითხოვს, ითვალისწინებს ჩვენი აზრით გარკვეულწილად დასაქმების კერძო სექტორის გაძლიერებას. იმიტომ ეს სექტორი დღეს ჩდილშია, საქმიანობს, არის კეთილსინდისიერი პროვაიდერები, კეთილსინდისიერი ორგანიზაციები, მაგრამ ასევე ძალიან დიდი რაოდენობით ფუნქციონირებს საქართველოს ტერიტორიაზე არაკეთილსინდისიერი ადამიანები და ორგანიზაციები, რომლებიც თავისთავად არღვევენ ადამიანის უფლებებს და შრომის უფლებებს ხომ თავისთავად ჩვენი მოქალაქეების. Ამის არაერთი შემთხვევა ყოფილა, ეს გაჟღერებული ინფორმაციაც ყოფილა და ჩვენც ვიცით, რომ ხშირად ხოლმე ესეთი საშუალო კომპანიები რეალურად არასაქმებენ იქ, სადაც პირდებიან და გაუგებარ სიტუაციაში ამოაყოფინებენ ხოლმე ადამიანებს თავს. ამავდროულად დღეს მსოფლიოში და კერძოდ იმ ქვეყნებში, სადაც მიემართება ჩვენი სამუშაო ძალა, ბიზნესი ძირითადად აკეთებს აუთსორსინგ საკუთარი HR-ის კომპონენტის დასაქმების კერძო სააგენტოებზე. სხვადასხვა ტიპის სააგენტოები მუშაობენ და ეს ორგანიზაციები ახდენენ ზუსტად შრომის ბაზარზე მიწოდების უზრუნველყოფას ბიზნესისათვის. ესეთი ორგანიზაციები საქართველოშიც გამოჩნდნენ, აქ ფუნქციონირებენ, რეგულარულად მუშაობენ, ასაქმებენ ხალხს საქართველოდან სხვადასხვა ქვეყნებში და გარკვეულწილად სერიოზულ კონკურენციას უწევენ საქართველოში მომუშავე ქართულ დასაქმების კერძო სააგენტოებს. ამ სააგენტოების ინტერესებშივია, რომ გამოვიდეს ამ ჩრდილიდან რაღაც სერტიფიცირების ეს მარტივი მექანიზმი გამოიყენონ იმისათვის, რომ გამოჩნდნენ და გვერდზე დადგნენ როგორც პოტენციური პარტნიორები სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ახსებობს ხშირად ხოლმე შეზღუდვები, სადაც სახელმწიფოს არ შეუძლია, თქვათ, დაუშვათ განახორციელოს აქტიური
დასაქმების შესაძლებლობები, ქვეყნის მოქალაქეებისთვის, დასავლეთის სხვადასხვა ქვეყნებში, ეს შესაძლებლობა აქვთ დასაქმების კერძო სააგენტოებს. არსებობს ქვეყნები, რომლებსაც გადაბარებული აქვთ მთლიანად ეს თემატიკა დასაქმების კერძო სექტორისთვის, ამიტომ შესაბამისობაში არ არის თქვა დაუშვათ იმასთან, რომ საქართველოს მთავრობამ დადოს ხელშეკრულება მთავრობასთან, იმიტომ ეს უკვე აღებული აქვს კერძო სექტორს, რომ ჩვენურად მართავს დასაქმების ეს სააგენტოები დამსაქმებელთან ერთად შრომის ბაზრის მოთხოვნებს. Შესაბამისად, ქართულ დასაქმების სააგენტოებს გარკვეულწილად შეზღუდვები აქვს. საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობით შესაძლებელია, რომ გზა გაეკვალოს თანამშრომლობა სხვადასხვა ქვეყნის ბიზნესებთან. Ik se dați cuecana verșez la psorm hrivi halșe cu lebiza de bază, imu șeobis da sakmebi skertu sage, do zalium șueni vrad, carmate bulat, da kvalificire bulat, am avdrulat, moia zreba, da sakmebi skertu sectoris, unare bizgan vitare, ba cimitom romat, unda kondet, kargi șercevis mecanismi, kargi consultirevis mecanismi, rostorat șercion, samu șau stand dacă au șerebuli samu șau zala, im mothovne bise se bam se dromelis da sakmebi sage, da kondarit stomile, ba imise romadamenit, odubralut savides, harjebi gaigos, da mereu ca da bruneba mohtu. Arakmahopilips, ეს არ მოხდეს. Ამიტომ ეს სერტიფიცირება არ იწვევს რაღაც განსაკუთრებულ ცვლილებებს, არ არის დიდი მოთხოვნები წაყენებული დასაქმების კერძო სააგენტოებისთვის. Თან პარალელურად ამ მიმართულებით ჩვენ ჩავერთეთ, რომ საერთაშორისო სტანდარტები, მიდგომები გამყვენებული ყოფილიყო და დაცული ყოფილიყო. Ან თქვენ მონაწილე იყავით ამ პროცესის განმავლობაში. Იყავით, იმიტომ რომ ამ პროცესში ჩვენი ორგანიზაცია სახელიდან გამომდინარე, ეს საკმაოდ ისეთი სერიოზული და დიდი ორგანიზაცია წლების განმავლობაში ამუშავებთ. Ყველაფერი უნდა იყოს რაღაც გარკვეული საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისად. Ეს რეგულაციის საკითხი დასმული არის საერთაშორისო დონეზე, მათ შორის 2019 წელს მონრეალის კონფერენციაზე დაისვა რეკომენდაციები შემოშავდა, რომლის მიღებაც მოხდა მონაწილე ქვეყნების მიერ, აქ საქართველოს იყო წარმოდგენილი და ეს რეკომენდაციები ზუსტად ითვალისწინებს, რომ ქვეყნებში მოხდეს რეგულირება ცირეოდენ მაინც, ამ შემთხვევაში საქართველოში ცირეოდენ მაინც დასაქმების კერძო სექტორისა, რომელიც არანაირ საფრთხეს და წინააღმდეგობას არ უწევს მათ მომუშაობას, უბრალოდ ჩრდილიდან გამოყავს და აყენებს სახელმწიფოს გვერდზე, როგორც რეალურ და თანაბარ პარტნიორს. კი ბატონო, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება თუ გარკვეული პროფესიები იქნება, რომლის ფარგლებშიც გარკვეული შემზღუდავი, მათ შორის წამახალისებელი მექანიზმები იქნება გათვალისწინებული ამ კანონმდებლობაში, უცხო როცა ადგილი აქვს ქვეყანაში უცხო ქვეყნიდან სამუშაო ძალის შემოდინებას. აი ამ ნაწილში ეს რამდენად სწორი მიდგომა ეს? Ეხლა რა შეესაბამება საქართველოს, მაგალითად დღეს არ აქვს შრომის ბაზრის ტესტი. რას გულისხმობს ეხლა შრომის ბაზრის ტესტი? Ანუ დამსაქმებელს არ ევალება, რომ ჯერ მოიძიო საქართველოში შესაბამისი საქმის შემსრულებელი ადამიანი ან კვალიფიკაციის მქონე ადამიანი და მერე, როდესაც ამას ვერ მოძებნის, მოძებნოს უკვე სხვა უცხოეთში სამუშაო ძალიდან, უცხოეთის შრომითი რესურსებიდან. ეს მოთხოვნა დღეს საქართველოს არანაირად არ აქვს. Ანუ არაფრით ამ შემთხვევაში არ იზღუდება დამსაქმებელი, რომ აიყვანოს თქვა სამუშაოზე ის ადამიანი, რომელიც უფრო მეტად დაკმაყოფილებს მისი ბიზნესის მოთხოვნებს. Რეალურად ეს კონკრეტული ჩანაწერი, რომელიც კეთდება ახლა ამ კანონმდებლობის საკანონმდებლო დოკუმენტში, მოითხოვს ერთადერთ რაღაცას, რომ იყოს გაცნობიერებულად დამსაქმებლების მიერ ინფორმაციის მოწოდება და რეგისტრაცია შრომის სამინისტროსთვის ინფორმირების თვალსაზრისით საჭიროებისათვის, რომ იცოდეს სახელმწიფომ დასაქმებული უცხოელი სამუშაო ძალის შესახებ საქართველოში და ასევე ძალიან საინტერესოა რა პროფესიებში ეს ხალხი დასაქმებული, იმიტომ რომ ქართულ ბაზარზე ბევრია დეფიციტური კვალიფიკაცია და პროფესია, რომელიც ნელ-ნელა ივსება ან ივსება თქვათ შემოსული სამუშაო ძალიდან. Რაც შეეხება თვითონ შრომით მიგრაციას, აუცილებლად უნდა ითვალისწინებდეს შრომითი მიგრაცია, ასევე შრომითი ემიგრაციის შემთხვევაში, რომ მაქსიმალურად თავიდან აიცილოს დეფიციტური კადრების გადინება, არამედ ისეთი კადრების გადინება, რომელიც აღწარმოება წარმოებს რეგულარულად და არ ქმნის დეფიციტს ქვეყნის შრომის ბაზარზე. ეს მნიშვნელოვანი ის არის თემა არის, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ვლაპარაკობთ ქვეყანაში შემოყვანაზე სამუშაო ძალისა და აქ დასაქმებაზე. Აქაც რეალურად დამსაქმებელი ირჩევს ისეთ ადამიანს იმ კვალიფიკაციაზე, რომელიც მას სჭირდება და რომელიც სავარაუდოდ ვერ მონახა ქართულ სამუშაო ძალაში, იმიტომ რომ არის ესეთი დეფიციტი გარკვეული პროფესიების კვალიფიკაციების და მათი განვითარება ნელ-ნელა მიმდინარეობს და პასუხი გაცეს მოთხოვნებს. შესაბამისად, არ ექნება საშიშროება ჩვენი აზრით კერძო სექტორს იმისათვის, რომ რაღაცით შეიზღუდოს
ეს არის უბრალოდ ანგარიშგების ელემენტარული სისტემა, რომელიც ალბათ საჭირო ყველა ქვეყნისთვის, რომ იცოდეს მის ქვეყანაში. კი ბატონო, აი მაგალითად სარესტორნო სფეროს ჰქონდა ინიციატივა, რადგან აი ბოლო პერიოდში სერიოზული დეფიციტია შესაბამისი კადრების ბაზარზე, იყო ინიციატივა წამოსული ბიზნესიდან, რომ შესაძლოა უცხო ქვეყნის მოქალაქეები ჩამოეყონათ და დაესაქმებინათ. აი თუ მსგავსი ინიციატივები ექნება ბიზნეს აქ შეიძლება რომ გარკვეული შეზღუდვები იყოს და მან ვერ შეძლოს ამ თავის ინიციატივის განხორციელება. ამ კონკრეტული ჩანაწერით ეს არანაირი შეზღუდვა ამითი არ იქნება. აქ არის რეგისტრაციის და ანგარიშგების ფორმა შემოტანილი და არა რომ შეზღუდოს თქვა დასაქმებელი რაღაცისგან. ისე ვიტყვი რომ დასაქმების თვალსაზრისით ჩვენ ქვეყანაში წარმოება ტურიზმის და მასპინძლობის სექტორში საკმაოდ ინტენსიურად წარმოებს. Არის სამუშაო ძალა, ნელ-ნელა ეს პროფესიული კოლეჯების დონეზე და უმაღლესი პროფესიული განათლების დონეზე ხდება. Ეს ხალხი ერთადერთი დიდი პრობლემა, რომელიც ჩვენი სამუშაო ძალისთვის არის, ეს არის ენის არ ცოდნა ხოლმე და ან ძალიან დაბალ დონეზე ცოდნა. Ამ ხრივ შესაძლებელია, რომ კონკურენტუნარიანი იყოს უცხოური სამუშაო ძალა, რომელიც ფლობს ამ უნარებს და მით უმეტეს ესეთი ტურიზმის პერიოდში და განსაკუთრებით ტურისტულ სეზონებზე ძალიან მნიშვნელოვანია ენის მცოდნე კადრების მუშაობა, განსაკუთრებით წინა ხაზზე, როდესაც ეს ოფიციანტია, მიმტანია, ან თქვა ის, ვინც უშუალოდ ხდება სტუმარს. Თორე ისე ჩვენთან წარმოებს ამ სამუშაო ძალის წარმოება და ეხა რეალურად ჩიმშილი დამსაქმებელს ალბათ არ ექნება. Აქ კვლავ არის ალბათ გარკვეული ხარისხის ამბავიც, მაგრამ ეს ნელ-ნელა იმ მუშაობის პროცესია. კი ბატონო, კიდევ ერთი კითხვა მინდა რომ მოვასწრო, შეზღუდული ვართ დროში. აი ეს კანონი რამდენად დაიცავს აი მოქალაქეს, რომელიც მიდის საზღვარგარეთ, ასე ვთქვათ, იქ მუშაობა უნდა დაიწყოს არასათანადო შრომის პირობებისგან და ჩვენ ვიცით რომ სოციალური პაკეტებიც ხშირ შემთხვევაში ამ ადამიანებს არ აქვთ დღეს. ეს კანონი რამდენად დაარეგულირებს ამ ტიპის საკითხებს? ხელს ნამდვილად შეუწყობს, იმიტომ რომ კიდევ ერთ აღნიშნავ რომ ამ შემთხვევაში ხდება კეთილსინდისიერი დამსაქმებლების გამოვლენა, მათი რეესტრის ქონა ნიშნავს გარკვეულწილად ნდობის ფაქტორს უკვე სახელმწიფოსთან და თანამშრომლობას სახელმწიფოსთან. შესაბამისად, სამუშაოს მაძიებელი, რომელსაც აინტერესებს ხოლმე და ხშირად კითხულობს, რომ რამდენად სანდოა ესა თუ ის ორგანიზაცია, ექნება საშუალება, რომ გაეცნოს თუნდაც ოფიციალურ რეესტრს იმ ორგანიზაციებისა, რომლებიც მუშაობენ თანამშრომლობას სახელმწიფოსთან და მათი ავანჩავანი ქვეყანა მიცის. კი ბატონო. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახცენებ, რომ ნათია კვიციანი მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ადგილობრივი პროგრამების კოორდინატორი იყო ჩვენი სტუმარი. საქმის კურსი კი ამით დასრულებულია. მე 17:40 და 40 წუთამდე გემშვიდობებით თრაფით.